ახალწლამდე ცხრა დღე რჩება. ახალციხეში ამბობენ, რომ საახალწლო განწყობა მხოლოდ ცენტრალურ პარკს ეტყობა. მესხები დღესასწაულისთვის ისე ემზადებიან, რის საშუალებასაც მათი ეკონომიკური მდგომარეობა აძლევთ. მოსახლეობის ნაწილი აღნიშნავს, რომ კარგი მოვლენები 2017 წელი არ გამოირჩეოდა. ახალწელს დადებითი მოლოდინით მხოლოდ მაღალჩინოსნები ხვდებიან. ძალიან იმედები მქონდა ამ მთავრობის, მაგრამ არ გაგვიმართლდა. არის უმუშევარი ხალხი, რომელიც ვერაფერს ვერ აკეთებს. არაფერი მოლოდინი არ მაქვს ამ მთავრობიდან. არავითარი მოლოდინი არ მაქვს, თუ რაღაცა გამოსწორდება. იმიტომ რომ ბიუჯეტს მოუსმინე, რა ბიუჯეტია პენსიონერებზე, საერთო საზრუნავიერელი არაფერი, მარტო თავიანთ ხელფასზე. საინტერესო წელი იყო, ბევრი სიახლით, ბევრი ახალი ამბით და კარგი ამბით და ველოდები რომ მომავალ წელი უფრო უკეთესი იქნება. შედარებით გასულ წელთან შედარებით უკეთესი იყო ვინემ იქთან წლები. მაგრამ ერთადერთი მინუსია რომ არავითარი დამატება და დახმარება არ არის გაჭირებულ ხალხზე. თქვენ გაგიკვირდებათ, მაგრამ მე კომუნისტების დროს უკეთესი გამოსავალი მქონდა ვიდრე დღეს მაქვს. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ჯერ პერსპექტივა არა ჩანს. 2017 წელი ჩემთვის არც ისეთი კარგი იყო. ყველას მოლოდინი ისე არის განშვალული, რომ უკეთესი და უკეთესი იყოს და მე რა თქმა უნდა ამიდეებით ვარ განშვალული და არა ვარ თქვაყოფილი, მაგრამ ალბათ რაღაც იქნება. რატო ვირჩევთ, რატო ვაძლევთ ხმას, იმიტომ რომ ჩვენი მოთხოვნები გაითვალისწინოს ახალგაზრდობის. სწავლობს ახალგაზრდა და სამსახური არა ხოცოდო არა. რაღაც უნდა იყოს, რაღაც გამოსავალი უნდა მონახო, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსებმა, თორე ჩვენ რა ვიცი. რა ვიცი, რას მუშაობენ ეს? თუ კი რაღაცა кайა თვითონ იღებენ ჯიბეში, ფერად გვარგენ არაფერი. პროდუქტი მხრივ გიჭის, პენსიას იღენ, მაგრამ პენსია არ ყოფნის. ავადმყოფი ხალი ვარ, ოპერაციები მაქვს გაკეთებული. თავრობა ვინა გამოასწორო დაგვეხმაროს. კულტურა წინ მიდის, მატერიალური მოთხოვნილებები იზრდება, რეალური შემოსავალი მცირდება. აბა როგორ შეხვდები? ერთი ელიტა ხვდება მაღალ დონეზე, დანარჩენი ფენა არასახარბიელი. იმიტომ რომ ჩვენი თავრობა ვერ ვიტყვი რომ თავისი კურსით მიდის. კარგი წელი იყო საკმაოდ და იმედი რა თქმა უნდა უფრო დიდი მაქვს. იმედია უკეთეს წელი იქნება. კარგი იყო 2017 წელი, კმაყოფილი ვარ. 2018 წელს უკეთეს ველოდები. როგორი იყო ახალციხისთვის 2017 წელი? სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები იმ კონკრეტულ მიზეზებზე საუბრობენ, რომელიც მათი თქმით ქალაქის განვითარებაზე უარყოფითა დაისახა. ცირამესხიშვილი 2017 წლის მთავარ გამოწვევად ეკონომიკურ მდგომარეობასა და უმუშევრობას ასახელებს. 2017 წელი იყო ძალიან რთული, ძალიან დიდი წილი საერთო წლის შეზამებაში. უკავია ხოლმე მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას. Ну, ამ ხრივ მე ვერ ვიტყოდი, ვერ დავიტრაბახებდი, რომ რაღაც გარკვეული წინსვლა გვაქვს. მე ვფიქრობ, რომ სოციალური დახმარებების მომატება არაფერს არ შეიძლება თუ ქვეყანაში სამუშაო ადგილები არ შეიქმნა. სასწრაფოდ უნდა იყოს შემუშავებული რაღაც გარკვეული პროგრამა იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად შეიძლება ამ ადამიანების დახმარება. 2017 წლის შეფასებისას არასამთავრობო ორგანიზაციებში ორი მუნიციპალიტეტის გაერთიანებას უკან გადადგმულ ნაბიჯად დასახელებენ. რეალურად 2017 წელი ძალიან ძიმე და ცუდი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის და კიდე იმ დანარჩენი 6 მუნიციპალიტეტისთვის, სადაც ქალაქებს თვითმმართველობა გაუქმეს, გაერთიანეს ქალაქი და მთლიანად მუნიციპალიტეტი. აი ამ კუთხით როგორც ამაში გარკვეული წვლილი ადგილობრივი თვითმმართველობასაც მიუძღვის, თუ გახსოვთ ამ შემთხვევაში ქალაქ ახალციხის საკრებულოს დეპუტატებმა ერთხმად დაუჭირეს მხარი ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის გაუქმებას, ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან უბრალოდ კი არა, ძალიან უკან გადადგმული ნაბიჯი ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებაში და ეს თავი შედეგებს უახლოეს ხანებში გამოიღებს. 2017 წელს დადებითად აფასებს ქალაქ ახალციხის მერი. ამის მთავარ მიზეზად ზაზამელიქიძე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას მიიჩნევს. მუნიციპალიტეტის პირველი პირი ირწმუნება, რომ 2018 წელი ბევრად ეფექტური და პოზიტიური იქნება. სამწუხაროა, რომ სოციალური პრობლემა ნამდვილად დგას, ისე როგორც ახალციხის რულიეთ საქართველოში არიან მოქალაქეების გარკვეული ნაწილი, რომელსაც მართლაც მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა აქვს. და რა თქმა უნდა მათთვის ახალი წელი და არა მარტო ახალი წელი, ნებისმიერი დღე არის მძიმე. ჩვენ ჩვენის მხრივ შესაძლებლობის პარკლებში გვერდში ვუდგავართ ჩვენს მოსახლეობას, გვაქვს სოციალური პროგრამა, შესაბამისად კარგია რომ ჯანდაცვის პროგრამა და შეძლების დაგვარეს, როგორც საყოველთაო დაზღვევით ისე
ადგილობრივი თანამდაბინასებით ჩვენს მოსახლეობას გვერდში უდგას, თუმცა ეს არ არის სრულიად საკმარისი იმ ადამიანებისათვის, ვისთვისაც მართლაც მძიმეა სოციალური მდგომარეობა. 2017 წლის მანძილზე გადაჭრილი ინფრასტრუქტურული პრობლემები საახალწლო განწყობას ვერ უქმნის გამოკითხული მოქალაქეების უმეტესობას. მოსახლეობას ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება სურს. ადგილობრივები თვლიან, რომ ამ მხრივ 2017 წელს მნიშვნელოვნად არაფერი შეცვლილა.